ტელეფონზე სააბონეტო გადასახადი 5-დან 8 ლარი გახდა. რას ფიქრობთ ამაზე? ყველა მაგრის დედა შევწი ტრაქში. აბსოლუტური ბესტა მსოფლიო ჩემპიონი დაზვერის პოლგონი. მაგრის დედას მოვთქან ჩვენ. კამერას რო იღებ, გადაცვალე გამორთეთო. ბიჭო, გესმის ასგეულები, დაგამტრო თავზე მაგ კამერას. მე კამერას მომისწინე გადაცვალე, გამორთეთო სერვისი. აგრესიული ყორა მე არ მომიწია უფლო. Ты к своим воротам подойдешь и так пальчиком тронешь, я тебе за решетку посажу, а нет, на самолет и нахуй в Россию. ხუთი ნომერზე მივეცეთ. ვინ არის ეს ხუთი ნომერი? არ ვიცი ამ დღეს. არ ვარატომ მივეცეთ ხუთ ნომერს. იქ სხვა ნომრებიც იყო. არა, ხუთი ნომერს მივეცეთ, რომ კარგად იყოს რავი ყველაფერი. და ცხრიანზე ხო შეიძლება კარგად ყოფილიყო. არ ვიცი, შეიძლება 17-ზე მივაწერე. 1 ამ ლექსებს ფინალში რაც გავიდა ფრენისხანი ჯერ მეშენდება მოთან მე შენ ჩამომყვანი კიტოვანმა შენგული ფინის მისა შენი ფერი მოსკოვიდან მოგატრია მას მოუტან ყველაფერი ჟვანია მეძებარია გააჩანა გაკურთხლები სააკაშვილი კლერი მოუტყან ეს მუტელი ჯაბადიბის ქურდიარი ვერ გავიგე მისიენა რაც აფხაზეთ რა მქონდა ყველა ტრაქში შეიტენა ურცადგერებ ხალხსაწყობ რაღაც იყვი ამაზეო კარგი კეთილ მოწყული ხარ შენთან ოთანასაზეო არაფერი არ გამოძის გუნებაში ვიცინიო შენი ხელშეკრულებებით ტრაქსიზე და ელცინიო გუში კომუნისტი იყო დღეს გამოხვალ დემოკრატი ამით ხალხს მოატყებს შენ მოგიტყან დედის ტრაკი პარლამენტში მოძებიყოს ნავარდიშები ციხშია ლაპარაკსაც არ გასწია ყველა შევეცი პირშია ეგ შენი გეგმა ნაკები წილაობრო ფანდია ჯაბადა თენგიზ მოუტყან ხედრენა გვარდია ეს ელექსები ღიადა მაგ არ გეგონოს მალულიო საქართველოს დამგრევითი შენ მოგიტყან ნალულიო დღეს პარლამენტის ღერი ყველა გამოდის კარშია ის შევარდაზე სამავისაც იმას შევეცი ტრაქშია ხერა ისიც ისე თქვენებურად აი თან ვიღებთ ვიზით რა ვინ შე ხარ მე არა ამას ეს ვინა დედა მოწყნული შენსა და ესაც ორივე მე მარტო შენ ორი აი ვინ მოდიან ესენი სულყო იქიდან მომავალი აქედან მომავალი რები არიან დედა მოწყნული არიან აბა როგორ მე თა და შენსა და სულყო სერიოზულად მარა და რატო კაცო რატო მოდო აბა საიდან ჩამოფრინდი თქვენ დედა მოწყნული საიდან ჩამოფრინდი წერვა მომიყვანე დედა ჩემი სტრატი პრიკოლა ბებოხართ რა მაინც რა პრიკოლა ხართ საიდან გამოფრინდი დედა შენი სტრატიკა. წერო მოგიყვანოთ რატო გაგიქვით? წერო, მარა იმან მოგიყვანოთ. წეროს? ხო, წეროს დედაც მოწყდა. კაი, ეხეთ. ნარათი ხარ. ნარათი ხარ. თორე ნუ ეს მაკო, თორე მოგეთყნება დედის. რა გეხარია? ვერა გეხარია, დედა მოწყდა. გავიგეთ ხაოსაო, სირანა გააუპატიოს, მარა რა გვარია დედას გეფიცე, მართლა არ ვიცი. მარა მე არ ამჯერავს. როგორ შეიძლება 78 წელს ქალი გააუპატიურო? როცა ამდენი ქალები გასაუპატიურებლები არიან. დაიწყებს არ ვიცით უკვე სად მიდის ეს ზღარი. Ну გოგოებს რა უნდა? ხო, ხო, უკვე ითქვა ეს სიტყვები. ხა ნაშაჭკები და ეხლა ნაშაჭკები სკოლა სანაშო არ არის. ეს არის განათლება, სადაც ბავშვი იზრდება და სწავლობს კულტურას. Thank you.
დაიწყე დასაწყისი დაიწყე ხო და და რა პრიკოლი გაიჩიტება ახლა ყური შეიძლება უნდა და კვასტი გაიგივი არა მას სამი ვერდრო ეგრეს არა რაულად შევეხებით ბატონო ერთმანეთ შევეხებით ყველი პრობლემა არა არა ერთ გეთქვით რა მოიც არავითი მოინე წიწავა უკვე ჩამორჩიო მაგის პრობლემა არ არის არა მაგას არ გეუნებ შეიძლება მე თუმცა დავეცე ამ თოქმა შეუშალოს კიდე მეორე სხე აა მაგას შევხედე რა ნერვული ჩვენ მიესალებენ გუგოგუდე ის ალჩი მახედე მომი დაიწყე გადაღება ეხმა ანაი ანაი რა ძი მერე მიხე ჩვენი ჩვენი ისევე დაძსამ ტოკერი არ ამოგა. ეიქი წერე, ადი დაეჭა თვა ბოლოში. ბოლოში ყველა გულია კრიტიკული დრო. ბოლო გაფაჟროვი. და მომის ხარ და ის მეიტანი და ხო გეუბნე. გაჭიმეთ ცოტა. ხელი არ გაუშვა, ხელი არ გაუშვა. Давай.